ვიცგიბო თულვაშები და დავიდღე. აი გამარჯობა ყველას, მოკლედ რაფერს დაგვირდით, მე ვედი. აგი არის რაფერ გავაკეთო მარტოკაცის ვიდეოს ნაწილი 2, სადაც ჩვენ ვაპირებთ რომ დავამონტაჟოთ უკვე აუდიო და ვიდეო. ვისაც არ გინახეთ ამ ვიდეოს პირველი ნაწილი, სადაც ჩვენ მარტოკაცის აუდიო გავაკეთეთ, ერთმანეთს დავადებით 3 ხმა, ავაწყვეთ, დააცგავნეთ ეკრანზე გამოსულ ლინკზე და უყურეთ მერე გადმოიტ თუ არა და იცედაც საინტერესო იქნება. შემოგვიერთდით დასაწყისისათვის გეტყვით რომ მე გამოიწერეთ ჩემი არხი, დააცგავნეთ მანქანა, გააქტიურეთ ის ზარისღილაკი, არ გამოდიოთ ახალი ვიდეოები. ბევრი საინტერესო რამეს შეიძლება დავიწყეთ. მოკლედ აუდიო ჩვენ ჩავწერეთ პროგრამაში გარაჟბენდი, რომელიც არის iOS სისტემებისათვის, MacBook-ის, iPad-ის და iPhone-ისათვის. დღეს ვიმუშავებთ Final Cut-ში, რომელიც არის სამონტაჟო პროგრამა, ვისაც Windows-ი გაქვენ შეგიძლია იმუშაოთ Adobe Premiere-ში, რომელიც ბევრად უფრო დახვეწილია, მე ვიტყოდი, მაგრამ Final Cut-ის გვაწყობს ამ შემთხვევაში ჩვენ. სანამ Final Cut-ამდე და მონტაჟამდე მივალთ, ბუნებრივია უნდა გადავიღოთ ვიდეო. მე ვიცი რომ მე მაქვს ჩაწერილი 3 ხმა, ჩვენ ჩავწერეთ ჟურნალში მომოვიდა იუჯუნა. ამის ამჭირდება 3 განსხვავებული ვიდეო, რომ მე დავამონტაჟო, ავაწყო და გამოვიდეს უკვე მარტოკაცის ვიდეო, სადაც 3 კაცი მღერის ერთად, ხო? ამისა დღეს ჩვენ ყველა იმ პროცესს გევივლით, რასაც მარტოკაცი აკეთებს, სანამ ვიდეოს გამოაგდებს ინტერნეტში. მოკლედ ამ შემთხვევაში ჩვენ გვხვდება ორი მოწყობილობა, სადაც ერთში ჩავრთავთ უკვე ჩვენს ჩაწერილ აუდიოს ხმა მაღლა, ავაყოლებთ ამას პირს, მეორე მოწყობილობით კიდე გადავიღებთ ამ ყველაფერს, მე ევიღებთ ამ ვიდეოს, სადაც ჩვენ პირს ვაყოლებთ, უბრალოდ ევიღებთ თავდაპირველად ჩაწერილ აუდიოს და დავამონტაჟებთ ისე, რომ იყოს ხრონში და გამოვარო ჩვენ მღერით. ასე გავაკეთებ ჩვენ 3ჯერ, იმიზე რომ ჩვენ ახანე 3 ხმა გვაქვს, პირველი, მეორე ბანი. ჩაწერის დროზე გეითვალისწინეთ, რომ გასაგები იყოს მაყურებელი და რომელი კაცი რომელ ხმას ამბობს. მაგალითად, ჩემ შემთხვევაში თუ ვიცი რომ ერთი პირველია, მეორე და ბანია, ბანი შედარებით დაბალი ხმაა და დაბალი პოზიციიდან მღერის. ოო. ამიზე გასაგები იქნება, რომ იგი შედარებით დაბლა დაწევს ხმას და აქედან იღერებს. პირველი ხმის შემთხვევაში კიდე მაღლა მღერისიდან ამფერაც ხას გააკეთებ. მეორე შედარებით ახლა ჩოლებრი ხმას დაიჭერს და ასე გასაგები იქნება მაყურებელი რომელი კაცი რომელ ხმას ამბობს და ასე უფრო საინტერესოა ვიდეოს ყურება. მოკლედ ახლა ჩვენ აუდიო ჩავრთავთ ხმა მაღლა, ავაყოლებ პირს, გადავიღებ ამას 3ჯერ, მე რა შეყური პროგრამაში დავამონტაჟებ და ვნახოთ რა გამოა. სანამ დავიწყებდეთ კიდე ერთხელ გეტყვით რომ მე გამოიწერეთ ჩემი არხი, გააქტიურეთ ზარისღილაკი და რა იცი ბიჭო, რა ხდება ახალი ვიდეო მომარაც ხა საინტერესოს გეიგებ. ვინც ხას კიდე კითხვები გაგიჩნდათ, რომელი ინსტრუმენტი აგეთ ჩემს უკან, ჭუნირია მაგის, სვანური ინსტრუმენტია, სვანური ქუდი მახურავს. დღეს სვანურ გარემოში ვარ, აი გურული კაცი, მოგიკითხავთ სვანებს და უჰ, მაგარია სვანეთი. რაფერს გითხარი, ჩვენ გვჩნდება ორი მოწყობილობა, მე აგერ მაქვს ახლა iPhone 8 მაგალითად, რომელთაც გადავიღებ ვიდეოს და MacBook-ი, რომელშიც გავაჟღერებ ჩვენს ჩაწერილ აუდიოს. პირველი ხმა. ავაყოლეთ პირი და ახლა მეორე ხმიჯერია. კაი ბატონო, დავამატოთ ახლა ბანი და კიდე ერთ რაც ხას გეტყვით. კაი იქნება თუ ამ სამ პერსონაჟს განსხვავებულ ხასიათს მიცემთ, განსხვავებულ გარეგნობას მიცემთ. ამ შემთხვევაში ჩვენ ახლა ამას არ ვაკეთებთ, მაგრამ შეგვიძლია განსხვავებული ქუდები დაიხუროთ, ან საცმელი გამოიცვალოთ. პირველ ხმას სხვანაირად ჩააცვათ, მეორე ხმას სხვანაირად, ხომ რაფერც ხედავთ ჩემს ვიდეოებში. როცა მე ამას ვაკეთებ, ამაზე ბევრს ვწვალობ, უბრალოდ ახლა ჩვენ აგი აღჭირდება, რამდენადაც ჩვენ უბრალოდ დემონსტრაციას ვაკეთებთ ამ ყველაფრის. კაი, ბანი. ჩვენ ახლა ესე იგი ტელეფონში გვაქვს 3 განსხვავებული ვიდეო, რომელიც უნდა გადავყაროთ კომპიუტერში, რომ დავიწყოთ მონტაჟი. მონტაჟს ვაკეთებთ, რაბეთ გითხარი, პროგრამაში Final Cut. გადავიტანოთ ჩვენ ბატონო, ველოდებით. მაცხრა სტრიპინომს მე ვიდა მგონია. კაი, გადმევიტანოთ მაშინ ახლა 3-ვე დესკტოპზე. გავხსნათ ჩვენი პროგრამა Final Cut-ი, რომელიც არის აგერ ბატონო ჩემო. კაი, გავიხსნა Final Cut-ი, რომელშიც უნდა შევქმნათ ფაილი New Library. დავაწეროთ ახლა ამას, რა ვიცი, წერე ქართულად ბიჭო. ჟუჟუნიეს ვიდეო. New project. ჟუჟუნიეს ვიდეო ახანეც. ამ პროგრამაში ახლა ჩვენ უნდა ჩავყაროთ დესკტოპზე არსებული ვიდეოები, მაგრამ მე ასე გავაკეთებ, ცათითაოდ ჩავაგდებ თითოეულ ხმას, რომ ყველა ხმა სინქრონში იყოს აუდიოსთან. აი, დავიწყოთ მაშინ ახლა პირველი ვიდეო. და ჩავაგდოთ ჩვენი აუდიო. უნდა ვნახოთ, საიდან იწყებს აბა ჩვენი ვიდეო უკვე პირის აყოლებას. შეგვიძლია უფრო გავზარდოთ გამოსახულება, რომ გასაგები გახდეს და ჩვენ ვხედავთ, რომ დასაწყისი არის აი აქედან დაახლოებით ვიდეოში. ჩვენი აუდიო იწყება დაახლოებით აქედან, გავაპირისპიროთ ერთმანეთთან და უკვე მივიღებთ გამოსახულებას და აუდიოს ერთად. ჟუჟუნა წვიმა მე ვიდა დიდი მინდორი და ნამა. კაი, ბატონო ჩემო, ახლა ერთადერთი რაც დაგვჭირდება ამ შემთხვევაში ჩვენ, რომ ძალიან დიდი მონაკვეთია წინ, სადაც ჩვენ არაფერი არ გაგვიკეთებია, სადაც ვემზადებოდით ვიდეოში, ამიტომ ჩვენ ამ ყველაფერს მივაჭრით და გვაქვს უკვე ვიდეო.
ჟუჟუნაცვიმა. კიდევ ერთი რაღაცა რაც შეიძლება ჩვენ უნდა გავთიშოთ ვიდეოს ხმა, რომ დავტოვოთ მარტო ჩვენი ჩაწერილი აუდიო და იყოს სუბთა ჩანაწერი. ჟუჟუნაცვიმა. კაია. ბოლოსიც უნდა მივაჭრათ სადაც ვთავრდება უკვე ვიდეო მაგალითად. კაი, დავამატოთ ახლა მეორე ხმა და მერე მესამე ხმა. რაფერ ჩვენ თქვით, ყველა ვიდეო უნდა იყოს აუდიოსთან სინქრონში, ამიტომ იგივე ოპერაციას ვაკეთებ, რაც იყო პირველი ვიდეოს შემთხვევაში. კაი, ერთმანეთთან გასწორებულია და მე მგონი ყველა სინქრონში იქნება, ახლა რაფერც ხედავთ, ყველა იწყება ერთდროულად. ახლა ჩვენ რასაც ხედავთ, არ გვიჩანს სამი ვიდეო, გვიჩანს მარტო ერთი, ეს იმიტომ რომ ადებს ერთმანეთზე ვიდეოები და გვჭირდება რომ დავაპატარაოთ გამოსახულება, რომ უკან რა ვიდეოც ჩანს და იმის უკან, ანუ სამი გვაქვს, სულ გამოჩნდეს სამივე. ამისათვის ჩვენ შეგვიძლია მოვნიშნოთ პირველი ვიდეო და დავაპატარაოთ და გამოჩნდა უკვე იმის უკან არსებული ვიდეო. ასევე გვაქვს დაჭრის ფუნქცია და შეგვიძლია ჩვენ გვერდები მივაჭრათ, მაგალითად რომ უფრო რაც ზედმეტია რომ მოვაშოროთ, და ასევე შეგვიძლია შევუცვალოთ ადგილმდებარეობა. მაგალითად -600 ჩავწერთ და გაგვიწევს გვერდით. იგივე ოპერაციას ვაკეთებთ უკვე შემდეგ ვიდეოსთან დაკავშირებით. მაგრამ ნახეთ რომ 47-მდე დააპატარავა პირველი ვიდეო, ამიტომ მეორესაც 47-ს მივწერთ რომ იგივე ზომაზე იყოს. ასევე ამასაც დავჭრით და ამასაც გავწევთ. და ჩვენ დავინახეთ რომ უკვე გვაქვს სამივე გამოსახულება. ნახოთ აბა რა ხდება. ჟუჟუნაცვიმა მე ვიდა დიდი მინდორი და ნამა. აბა ბატონო გავაკეთეთ კლიპი რომელიც არაა ცუდი, შეგიძლიათ ეს კაცები ჩამოწიოთ ქვევით მაგალითად, ან ზევითაციოთ, ეს უკვე თქვენზეა დამოკიდებული, ამ შემთხვევაში ჩვენ მეტი არ გვჭირდება. თუ ქვევით გინდა ჩამოწევა არის მაგალითად position, პოზიციაზე ამნაირი მაგალითად იყოს -100. ასე და დაინახავთ რომ ჩამოიწია უკვე ქვევით, ხო? კაი, გავაკეთოთ ისე რომ ყველა ვიდეო ერთ და იმავე დროზე მთავრდებოდეს. კაი, ერთადერთი რაც დაგვჭირ არის შენახვა, ამისათვის მივალთ აი აქანე ბატონო ჩემო, master file და გვეუბნება რომ 37 მეგაბაიტია ჩვენი ვიდეო. Next. გვანახებს ჟუჟუნიეს ვიდეო, იყოს ჟუჟუნიეს ვიდეო და გამოშთეს დესკტოპზე. და აქ უკვე იწყებს შენახვის ოპერაციას. დეველოპოთ აბა. აბატონო, ამოგვიგდო ეგრევე და ჩავრთოთ აბა. ჟუჟუნაცვიმა მე ვიდა დიდი მინდორი და ნამა და ნამა და ნამა და ნამა დიდი მინდორი და ნამა. არა აგლახა რა გინდა, ნორმალური ვიდეო გამევიდა. ახლა ამას რაც ხას უზამ დიდი თქვენი ამბავია, გინდა ფეისბუქზე დადები, გინდა იუთუბზე დადები. მოგლეთ, მეგობრებო, დღეისაკლათა იყო ჩვენი ამბავი, არ გამევიდა გლახა და ამონტაჟეთ მარტოკაცის პაწა ვიდეო. თქვენ კიდე გეტყვით რომ დაალაიქეთ აი ვიდეო, დაწერეთ კომენტარები, გამოიწერეთ ჩემი არხი, გააქტიურეთ ის ზარის ღილაკი იქანე. არ გამოდიოთ ახალი ვიდეოები, ვერი საინტერესო აცხაგელოდება წინ და ერთი თხოვნა მაქვს, კიდე კომენტარებში დაწერეთ რომელ ვიდეოს იცურებდით ამ არხზე მარტოკაცისგან. იქნება აგი სხვადასხვა თემების განხილვა, იქნება რომელიმე სიმღერის ჩაწერა, იქნება რეაქციები რომელიმე ვიდეოზე. დაწერეთ მაი ყველაფერი კომენტარებში, მალე შევხვდებით, დროებით.